დიდება ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენს ცხოვრებაში. მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები აღგვესულებინა სამთო ლიტურგია. ზიარებულიყავი ჭეშმარიტად პატიოსანსა, სისხლსა და ხორცსა, უფლისა, მთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. მეორე კვირიაკე დიდი და წმინდა მარხვისა წმინდა წერილში იკითხება სახარების ის მონაკვეთი მარკოზის თავიდან, მეორე თავიდან, სადაც მაცხოვარი განრღვეულს განკურნავს და ეს განრღვეული 4 ადამიანის მიერ არის მიყვანილი მაცხოვართან. ამას აქვს პირდაპირი გაგებაც, რომ ადამიანები უნდა შევეწიოთ მარხვის გზაზე, იმიტომ რომ 2 კვირა გავიდა და ზოგს უკვე გამოგვაჩნდა ესე რომ თქვა ჩვენი სისუსტეები, როგორც ფიზიკური, ესევე ზოგადი ყველანაირი სისუსტე, რომელიც სულის სისუსტე, ფიზიკური სისუსტე, ყველაფერი გარეთ გამოვიდა და ჩვენ ერთმანეთის ნუგეშად ვართ, ჩვენ რომ ერთმანეთის ნუგეში უნდა ვიყვეთ და აღდგომამდე უნდა მივაღწიოთ და აღდგომამდე ქრისტემდე უნდა მივიყვანოთ ჩვენ ერთმანეთი და ეს პასუხისგებლობა არის დღეს ჩვენს თავზე, რომ ჩვენი თავის დავინახოთ როგორც განრღვეულებმა და ასევე სხვა ადამიანებსაც შევხედოთ აი ამ თვალით, რომ ჩვენ ყველანი ერთნი ვართ, ერთი ეკლესია ვართ, ერთი ძმები ვართ, ერთი დები ვართ, ერთი მამის შვილები ვართ, სულ ყველანი ერთი ბარძიმიდან ვეზიარებით ყველანი და ამიტომ ჩვენი ერთობა და ჩვენი ერთმანეთში ყოფნა ღვთისმცნების მიხედვით, ღვთის სიყვარულის მიხედვით, ჩვენი ერთმანეთისადმი მოყვასი სიყვარულის მიხედვით ყოფნა, ეს არის უმნიშვნელოვანესი და თითქოს უფალი გვაკვირდება, აგერ მოიყვანეს განრღვეული და მე განკურნე ის და თქვენ შეძლებთ მოიყვანოთ ჩემთან განრღვეულების, ჯერ საკუთარი თავები, მერე კიდე ადამიანები, რომლებიც მოკლედ თქვენს გვერდში არიან და აი ამ ერთობისკენ მოწოდება არის და ასევე განრღვეულის მიყვანა 4 ადამიანისგან ეს არის ანუ ერთი თვითონ არის და 4 მოკლედ გარშემო არის. ეს არის ბევრჯერ მისაუბრია მე თქვენთან, რომ ეს არის 5 გრძნობის ორგანო, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომლითაც ჩვენ ამ წუთის სოფელს ვეხებით და რომლიდანაც ჩვენ ფაქტობრივად სოდვას, მანკიერ, ისე იგი ნებისმიერ მანკიერებას, რომელიც სამყაროში არის, ამითი ვიმეცნებ ჩვენ და შემმეცნებლები აი ამ მოკლედ მანკიერებისა შემდეგ გულში ვამკვიდრებთ ამას. და აი საპირისპიროდ ამისა, რომ ჩვენ განრღვეულები ვარ, ჩვენი 5 გრძნობის ორგანო ეს არის ისე იგი ესე რომ ვთქვათ დაზიანებულია, ჩვენ ვეხებით ისეთ რაღაცებს, რომელსაც არ უნდა ვეხებოდეთ, ვუსმენთ ისეთ რაღაცებს, რასაც არ უნდა ვუსმენდეთ, ჩვენ ვლაპარაკობთ და ჭამთ და გემოს ვიხმევთ ისეთ რაღაცებს, რასაც არ უნდა ისე იგი ვაკეთებდეთ, ვუსმენდეთ, არ უნდა ვაქცევდეთ ყურადღებას და ჩვენი 5 გრძნობის ორგანო თითქოს აი ამ დაზიანებული არის და ამის პარალელურად არის ხსენება დღეს დიდი მამისა, დიდი მოძღვრისა გრიგოლ პალამასი, რომელიც გვანახებს ჩვენ მართლმადიდებელი ეკლესიის, მართლმადიდებელი სარწმუნოების, მართლმადიდებლურად ადამიანის ხედვის საოცარ სიღრმეებს. მე გუშინაც გითხარით და დღეს გავიმეორებ უკვე უფრო მეტი ადამიანის წინაშე, რომ ადამიანი, რომელიც წმინდა მამათა სწავლებას, ადამიანი, რომელიც ეკლესიის 2000 წლოვან გამოცდილებას არ ეზიარება და მისი ისე იგი შემეცნებელი და თანაზიარი არ ხდება, ასეთი ადამიანი ეკლესიის წიაღში არის როგორც პროტესტანტი ადამიანი. ჩვენ შეიძლება ჩვენ პროტესტანტებსაც კი ვერ ვჯობნით იმით ზოგ შემთხვევაში, იმიტომ რომ წმინდა წერილსაც არ ვკითხულობთ, როგორც ისინი კითხულობენ ყოველდღიურად, მაგრამ რომც წმინდა წერილსაც კითხულობდეს ადამიანი ხშირ შემთხვევაში, თუ კი ამ მამათა გამოცდილებას, რომელიც 2000 წლის განმავლობაში როგორ განიკურნა ადამიანი, მამები გვიყვებიან საკუთარ სულის მოძრაობაზე, როგორ ცუდ მდგომარეობაში იყვნენ, ვიღაცა მემრუშე იყო და როგორ გახდა წმინდანი, ვიღაცას ისე იგი დიდების მოყარეობის ცოდვა აწუხებდა და როგორ დაძლია ეს, ვიღაცა ამპარტავანი იყო და ეს როგორ დაძლია, ვიღაცას უყვარდა ფული და ვიღაცას უყვარდა ძალაუფლების მოყვარული იყო ადამიანი და ეს როგორ დაძლია და წმინდა მამათა ნაშრომები და სწავლა ეს არის სულში, საკუთარ გულში მოგზაურობის მოკლედ დიდი გამოცდილება, რომელიც აქვს და ეს არის მართლმადიდებლობის სიღრმე და თუ კი ჩვენ ამას ავწდები და სხვა რამეებზე დავიწყებთ საუბარს, აი დამიჯერეთ, ეს ძალიან დააზიანებს ეკლესიას. მე
მინდა დღეს პასუხისგებლობა ავიღოთ ყველამ საკუთარ თავზე, ადამიანი რომელიც მართლმადიდებლობას ამცირებს. მე არ გულისხმობ იმათ, ვინც გარეთ არიან და რომელთაც დარწმუნებული ვარ გულითა და არაკეთებენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ღმერთის დევნას ვინრისთვის სადამდე მიუყვანია და ან რა სიკეთე მოუტანია ადამიანისთვის, მაგრამ უმეცრები და უგუნურებით შეიძლება აკეთებდეს ადამიანი ზოგადად ღმერთს დევნიდეს საკუთარი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ არ აწყობს ღმერთის მცნებების მიერ მოცემული ცხოვრების წესი და ამიტომ რა უნდა ვქნა, ამიტომ უნდა ღმერთი ვდევნო, ქრისტე უნდა ვდევნო, რომ არ არსებობდა ქრისტე და არ არის ქრისტე და თქვენ რაღაცა ტყუილებს ისე იგი იჯერებთ ადამიანები და მე მინდა დღეს პასუხისგებლობა გავახსენო ყველა ადამიანს, რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც უფალმა გამოგვარჩია. ჩვენ ეკლესიის წევრები ვართ და ჩვენ მართლმადიდებლობაში მოვედი და ჩვენ არ აგვაქვს უფლება იმისა, რომ მართლმადიდებლური სწავლება დავაკნინოთ. არ შეიძლება ადამიანებს მართლმადიდებლობის დავანახოთ ხოროთ ზედაპირული რაღაცეები, რომლებიც არ არის მისი სული, არ არის მისი ნამდვილი სახე და როდესაც ჩვენ ადამიანს მართლმადიდებელი ადამიანი, მათ შორის სამღვდელო პირი, როდესაც სამღვდელო პირი, მათ შორის მაღალი იერარქიას თუნდაც, როდესაც საუბრობთ ისეთ საკითხებზე, ადამიანები გვისმენენ და გონიათ, რომ როდესაც ამბიონიდან ადამიანი ქადაგებს, ან თუნდაც ადამიანები თქვენ სადმე მიხვალთ, ან მეგობრის ოჯახში, ან ნათესავის ოჯახში, ან სადმე სამსახურში, როდესაც თქვენ ამოიღებთ ხმას და მართლმადიდებლობაზე უნდა ისაუბროთ, თქვენ უნდა გაგახსენდეთ ეს პასუხისგებლობა იმისა, რომ შენ უნდა უთხრა, მე რაც გავიგე ამ მართლმადიდებლობაზე ეს არის. მე უბრალოდ ჯერ კიდევ ცოდნე შესწავლისა, ჯერ კიდევ შემეცნებისა, ჯერ კიდევ მოგზაურობაში ვარ და ღმერთის მადლით და წყალობით მე შევძლებ ღმერთის შემეწევა, რომ უფრო მეტად განვიწმინდო, უფრო მეტად განვიკურნო, უფრო მეტად შევძლო, რომ დავინახო და გავიგო მართლმადიდებელი სარწმუნოების ისე იგი სიღრმეები და ეს პასუხისგებლობა მოკლედ გავითავისო და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დღეს 21 საუკუნეში, როდესაც მრავალი იდეოლოგია, მრავალი აზრი, მრავალი იდეის ქვეშ ისე იგი შეკრებილი ადამიანთა ჯგუფები ცდილობენ, რომ ეკლესიის წინააღმდეგ ან ეკლესიისთან ოპონირებაში, არ მინდა ეს წინააღმდეგობა, მაგრამ ზოგი პირდაპირ წინააღმდეგია, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ სამართლიანად ოპონირებენ, თვლიან ადამიანები, რომლებიც სამართლიანად თქვათ აკრიტიკებენ ეკლესიას და მიუხედავად ამისა, ასეც იყოს ეს წუთისოფლის სულისკვეთებაა და ქრისტესაც გამოცდიდნენ, ქრისტესთანაც მიდიოდნენ, ქრისტესაც აწუხებდნენ, ქრისტესაც პასუხს თხოვდნენ, ასევე ჩვენთანაც მოვლენ აუცილებლად და პასუხს მოგთხოვენ იმაზე, რომ რა არის ეს სარწმუნოება, რომელსაც თქვენ ქადაგებთ, რა არის ის რწმენა, რომელიც რას აძლევთ საზოგადოებას, რას ეუნებით საზოგადოებას 21 საუკუნეში მართლმადიდებელი ეკლესია, რა შეიძლება კონდეს მართლმორწმუნე ადამიანს და რა შეიძლება ატარებდეს ადამიანი საკუთარი გულით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა ეკლესიამ და ზოგადად ჩვენ ეკლესიის წევრებმა, ახლა ეკლესია თვითონ როგორც ქრისტეს სხეული უცდომელი არის, არ უნდა დაუშვათ ნახეთ რაღაცა, სამ რაღაცას გეტყვით, რისი დაშვება არ შეიძლება და სადამდე დაყვანა არ შეიძლება მართლმადიდებლობისა. რატომ? ნახეთ, თუ ჩვენ მართლმადიდებლობას წარმოვაჩენთ ერთ-ერთ იდეოლოგიად, ან ვიღაცებს დაუწყებთ მართლმადიდებლობა როგორც დღეს თქვათ პოლიტიკაში როგორ ჯდება, მართლმადიდებლობა დღეს გარკვეულ იდეოლოგიაში როგორ ჯდება, ან ლიბერალიზმში როგორ ჯდება, ან კონსერვატიზმში როგორ ჯდება, ან სხვადასხვა დემოკრატიაში როგორ ჯდება და ადამიანებს ესეც უნდათ, რომ გალაქლაქონ და გალაპარაკონ იმ რაღაცებზე, სადაც ადამიანები საკუთარ თავს თვლიან, რომ შენზე უკეთესები არიან და იქ მათ ვერ აჯობებ, იქ მათ ვერ დაძლევ, შენ შეუძლებელი არის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ მართლმადიდებლობა არის გაცილებით ღრმა რაღაცა, ეს არის ადამიანის სულის ისეთ სიღრმეებს ეხება, ისეთ ხანგებს ეხება, ისეთ არ ვიცი, საოცარი რამ არის, როდესაც ღმერთი ეხება ადამიანის გულს და ღმერთი შემოდის ადამიანის გულში, გუშინაც ვამბობდი, დავწერე კიდეც ეს, რომ თელს ადამიანს ესეთი ეს იყო, რა ქვია,
ანდაზასავით იყო ხომ ესეთი მართლმადიდებლური ანდაზა, რომ ადამიანს, ადამიანი, რომელიც ქრისტეს დაატარებს საკუთარი გულითო, მასო ესო სახეზე ეტყობაო. ანუ უთხარიო ქრისტე თუა შენს გულშიო, აუწყე შენს სახეს, რომ ქრისტიაო შენში, იმიტომ რომ ამ შეუძლებელია ადამიანს ქრისტე ყავდეს გულში და მისი სახე, მისი გამომეტყველება, მისი ჩაცმულობა, მისი ზოგადად მოწესრიგებულობა, მისი სიტყვა, რასაც არ უნდა საუბრობდეს ადამიანი, ხო? ანუ მთლიანად ამაზე მეტყველებსო, ქრისტე არის ადამიანის გულში. აი ეს არის მთავარი რამ, მართლმადიდებლობის მონაპოვარი, რომ სული წმინდის მადლის მომპოვებელ ადამიანს, რომელიც ქრისტეს ატარებს საკუთარი გულით, აი იმას ემჩნევა, რომ მართლმადიდებელი არის. და ჩვენს ცხოვრებას თუ გადავხედავთ ზოგადად, ჩვენს ცოდვებს თუ გადავხედავთ, ჩვენს აღსარებას თუ გადავხედავთ, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას ქრისტეში თუ გადავხედავთ, ეს ყველაზე მეტად მე ჩემ თავზე ვიტყვი და ყველამ ჩვენ თავზე ვთქვათ, რომ ეს უმეტესად მოწმობს იმაზე, რომ ქრისტე არ არის ჩვენს გულში და მადლი სული საწმინდისა, როგორ გითხრათ, ის ღირსები არ ვართ რო იყვეს. ისევ და ისევ თუ ცოტას მაინც უფალი ჩვენი ნუგეშისთვის, იმისთვის რომ შიგნაგანად მაინც ვიგრძნოთ გარკვეული სიხარული, ცოტაოდენი ბედნიერება, რომელიც ამ წუთის სოფელში ადამიანს ჭირდება და გვინდა ესეც ღვთისმოწყალებისა და გამოგვაქვს. არა და ჩვენ ამას როგორც მართლმადიდებელი და მართლმორწმუნე ადამიანები არა და ვერ ვიმსახურებთ. კიდე გეუბნები დაუსვით თქვენ თავს კითხვა, რომელ წიგნს კითხულობთ, რომელ მამას ეცნობით, რომელი მამის მაგალითს ეცნობით, რომელი მამის სწავლებას შეიმეცნებთ. მე გულისხმობ 2000 წლოვან გამოცდილებას, რომელიც ეკლესიის წიაღში მოკლედ არის. ამიტომ სამი რამისგან იცოდეთ და გახსოვდეთ, რომ ჩვენ ყველამ თავი უნდა დავიზღვიოთ, რომ მართლმადიდებლობა არ იყოს შეურაცხყოფილი ადამიანების წინაშე, რომლებიც იმ ადამიანების წინაშე, რომლებიც ჯერ ეკლესიაში არ არიან და თუნდაც შორიდან გვიმზერენ და გვეუბნებიან, რომ იცი რა, ერთი დაგაკვირდეთ თქვენ, რასაკეთებთ მანდ, იმიტომ რომ ძიების პროცესში ვარ. მე ხედავ, რომ ამ წუთის სოფელმა ყველანაირად იმედი გამიცრუა, ადამიანებმა იმედი გამიცრუეს, ადამიანთა გარკვეულმა აზრებმა და იდეოლოგიებმა ისე იგი გამიცრუეს იმედი, ყველაფერი ცვალებადია ამ სამყაროში და ვერაფერს ვერ მივეყრდენი და აი რაღაცა თქვენ საუბრობთ ამ საყრდენზე, თითქოს თქვენ საუბრობთ, რომ თქვენ გაქვთ ისეთი რაღაცა, სადაც თქვენ რომ მიეყრდენით უფალს, რომ მიეყრდენით ქრისტეს, აი ეს საყრდენი არ გაგცლიათ და აი დაგაკვირდებით ერთი ეს საყრდენი, რომელიც თქვენ გაქვთ, რამდენად გცვლით, როგორები ხართ, როგორ მეტყველებთ, როგორ იქცევით, რას ატარებთ შინაგანად გულში, ხო? აი ეს ამას გაკვირდებიან ადამიანები და აი ჩვენი პასუხისგებლობა კი ქართველი ერის წინაშე, რომელსაც ვიძახით, რომ ის უნდა გაბრწყინდეს, რომ ის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრია, ეს გაბრწყინება იქნება ის, როდესაც მრავალი ადამიანი, მართლმადიდებელი ადამიანი გახდება არა მხოლოდ გარეგნობით, არა მხოლოდ ჩვენი ისე იგი გარეგნული მართლმორწმუნეობით, არა ჩვენი რელიგიურობით, არამედ შინაგანი გულის მოკლედ მდგომარეობით. და პირველი რაც არის, ცრუ ღვთისმსახურება. აი ცრუ ღვთისმსახურებას უნდა მოვერიდოთ ჩვენ ყველანი. და რა არის ეს ცრუ ღვთისმსახურება? ეს არის ბევრჯერ მithქვამს და დღესაც ვიმეორებ, როდესაც ადამიანი აი გაურკვევლად, გარეგნულად, აი ახლა ვაკვირდებოდი წირვაზე კონკრეტულად არ მინდა ვისაუბრო, მაგრამ ვერ ჩერდება ადამიანი, გადის, გამოდის, ვინ შევიდა, ვინ გავიდა, აქეთ-იქით ატრიალებს თავს, რაღაცა მოკლედ გავა, შემოვა ეს არის, ანუ ნახეთ რა მინდა თქვა, კი არის პერიოდი, როდესაც ადამიანს პირობითად ეს პროცესი გაქვს, გულში, როდესაც არის ადამიანისა შფოთი, როდესაც ადამიანის გულში არის განკითხვა, როდესაც ადამიანის გულში წუთისოფელი ხმაურობს, ეს წუთისოფლის ხმაური და აქ ლიტურგიაზე აღსრულებული გარკვეული სიმშვიდე, რომელიც ადამიანის გულში გადმოდის, ეს გაძლევს ანუ ერთმანეს ეჯახება ადამიანის გულში და ამიტომ ადამიანი უკვე ვეღარ უძლებს ამას. ადამიანი თითქოს აი შფოთში ვარდება, სიმშვიდე და ჩემი ხმაური, აი ესენი ეჯახებიან ადამიანის გულს და ეს არის ზუსტად რომელიც ღვთისმსახურებაზე ჩვენ ლოცვის გარდა
ლოცვის გარდა უამრავ რამეს გვაკეთებინებს, ვინ გავიდა, ვინ შემოვიდა, მე აღარ არის ლაპარაკი იმაზე, თუ კი ფიზიკურად გადაადგილდები და სხვასაც რო უშლი ადამიანი ზოგადად მსახურებაში ყოფნას და ისე იგი მე კიდე აღარ იმაზე დაფიქრდი, რაზე ფიქრობ ზოგადად. ფიქრი არის ჩვენი, ვერ გაიგებ რაზე ვფიქრობთ, იმიტომ რომ ღმერთთან ურთიერთობა და ღმერთთან მარტო დარჩენის გამოცდილება არ აქვს ადამიანს. ქრისტესთან ურთიერთობის გამოცდილება არ აქვს. ამიტომ მართლმადიდებლობის სიღრმე განისაზღვრება ამითი, არა რაოდენობით ადამიანებისა, არა იმითი, რომ ბევრი ადამიანი არის თუნდაც ტაძარში, არამედ იმით, ვინ დგას, ანუ კეთილკრძალულებით ვინ დგას ღვთისმსახურებაზე. ამიტომ რომ ცრუ ღვთისმსახურება ეს არის, ისე იგი, როგორ გითხრათ, იცი, მართლმადიდებელი სარწმუნოების ღრმად არ ცოდნის მიუხედავად წლების განმავლობაში დგომა მაინც ეკლესიის წიაღში და არ განძრევა საკუთარი სულის ისე იგი გადასარჩენა და საკუთარი სულის გასამდიდრებლად ეს ცრუ ღვთისმსახურება არის. აი მე სულ მინდა ხოლმე ასეთი რამე ვთქვა, აი მე მინდა ასეთი ტრადიცია დავამკვიდრო და აბა უბრალოდ დაფიქრდით, აი რა მინდა ხოლმე რა ეს ყოფილა ეკლესიის წიაღში არა ამბიონიდან არამედ ზოგადად, აი ღვთისმსახურება ვიღაცა ნებისმიერი თქვენთაგანს წინ და წინ იცოდეს, რომ 10-15 წუთი ჩვენ სამრევლოს მოგვიყვეს სულიერი ცხოვრების შესახებ. აი რამე მონაკვეთის შესახებ სულიერ ცხოვრებაში. ეხლა წარმოიდგინეთ უბრალოდ თქვენ, უბრალოდ წარმოიდგინეთ და განხორციელება დავიწყოთ ამისი. აი ჩვენი საკვირაო სკოლა არის. დავარიგოთ თემები და აი ამ თემების მერე კვირის დღეს, როდესაც შევიკრიბებით იქ, თხოვოთ ნებისმიერ თქვენთაგანს, ვისაც დავავალეთ მაგალითად, რომ აბა მესაუბრე შენი, აი 15 წუთი მეტი არა, 10-15 წუთი მესაუბრე მართლმადიდებელი სარწმუნოების შესახებ. იმ წუთში დარწმუნდებით თქვენ ყველანი, რომ არაფერი ჩვენში ისეთი, რამაც ჩვენ უნდა აი ეს სიძლიერე მოგცეს, რომ ჩვენ მართლა მართლმადიდებლები ვართ, არ იქნება. 2-3 წინადადება, 4 წინადადება და იმ წუთში გავჩუმდები და ვეღარაფერს ვერ ვიტყვით. მაგრამ რო კითხოს ადამიანმა პირადად, ხო, მართლმადიდებლები ვართ. მიხვდით რაზე აქვს საუბარი, მე კი ემაზე კი არა მაქვს ლაპარაკი, რომ ვინმეს არ იფიქროთ, რომ მე განკითხვით გეუნებით ამას, მე საუბრობ იმაზე, რომ ჩავიხედოთ საკუთარ გულში, აბა ჩვენივე თავთან არა გვაქვს დიალოგი იმისა, რომ მართლმადიდებლობა, ანუ ჩვენ თავს უქადაგოთ მართლმადიდებლობა. აი აიღეთ, მოდი ერთი ადამიანი, კაი თქვენს ვინზეც ფიქრობთ, იმ ადამიანს დაუდექი და 10-15 წუთის მანძილზე, ოღონდ მე საიდანვე მოვისმენ იქ იმან, ვინც შეიძლება, ან სხვა ვინმე მოისმინოს, ვინც უბრალოდ შეაფასებს მერე შენ საუბარს. ან რომელიმე თქვენთაგანი დადექი და ერთ-ერთზე ვისაუბროთ და თქვენ მომიყევით რაიმე სულიერი ცხოვრების შესახებ. რაიმე ცოდვის შესახებ, როგორ დაამარცხეთ რაიმე ცოდვა, რას იძახიან მამები ამ ცოდვის შესახებ, აი მამაო მე აი ამ ცოდვას ვებრძვი მთელი ცხოვრების მანძილზე და აი მე მოკლედ აი ესეთი მოძრაობაა ხოლმე, ანუ დავაკვირდი რა დროს შემოდის ეს ცოდვა ჩემში, რას უნდა მოვერიდო, რას არ ვერიდები, ანუ ანალიზი გაუკეთო საკუთარ ცხოვრებას, საკუთარ ერთ მონაკვეთ ცხოვრებისა, ცოდვისა, რომელსაც შენ ებრძვი და დამიჯერეთ, სცადეთ უბრალოდ ეს. არ გინდათ, აი დაჯექით თუ გინდა მეტი, სხვაც არ დაიყენოთ წინ. უბრალოდ დაჯექით და თქვენ თვითონ თქვენ თავს ესაუბრეთ. და მიხვდებით, რომ არაფრის თქმა არ შეგიძლიათ. და ამიტომ აი ნახეთ როგორი რაღაც ხდება, გადის წლები გადის და აი ეს ცრუ ღვთისმსახურების ელფერი დაკრავს უკვე აი ამ ყველაფერს. გაიხსენეთ რამდენი ადამიანი იდგა ტაძარში, საწავიდნენ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს აღარ არიან ტაძარში. ცრუ ღვთისმსახურებას პირობითა და სიღრმეს მართლმადიდებლობისა თუ კი ადამიანი არ წვდები, მაშინ აუცილებლად დროთა განმავლობაში ადამიანი ტოვებს ამ წიაღს. იმიტომ რომ მოწყენილობა ხდება. ამას ქვია, მოკლედ საეკლესიო ცხოვრებაში ქვია შინაგანი დაუძლურება და გამოწვა, აი გამოიწვაო, გამოიფიტა ადამიანი, სულიერად ისე გამოიფიტება ადამიანი, რომ მხოლოდ და მხოლოდ რელიგიურობა გარჩება ადამიანს. მეორე რაც არის, ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება დღეს აი ეკლესიის წიაღში, ეს არის ჩვენი გრძნობები და ემოციები. აი ხშირ შემთხვევაში ადამიანი ურევს ამას სულიერებასთან.
აი გაიგონებს რაღაცა ლამაზ გალობას, ან გაიგონებს რაღაცა ისეთს, აი რაც ეკლესიაში ან წაკითხულ მედავითნისგან რაღაცა ტექსტ, ან რაღაცას და უცებ აი გრძნობა და ემოცია მოაწვევა ადამიანს და შეიძლება ცრემლებიც კი წამოსცვირდეს. რაღაცა ტირის ცრემლები მოსდის ან ლამაზ გალობას და აი ჩვენ ისინიც ახლა გალობლებიც ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ანუ ძველ ხმაში გაწყობილ ჩვენ ტრადიციულ საგალობლებს, ქართულ საგალობლებს გადახედავთ, იქ ყველაზე ნაკლები არის ემოცია. ტროპარს უსმენ და ლოცულობ ადამიანი, მაგრამ აი ეს ახალი რაც შეიქმნა ზოგადად, ახალი საგალობლები რაც არის შექმნილი, ანუ იმ გრძნობასა და ემოციაზე არის შექმნილი, იმიტომ რომ ასეთები ვიყავით ჩვენ ზოგადად და მელოდიურები არის და ჩვენში არის ეს გრძნობა და ემოცია. გახსოვდეთ ერთი რამე. აი ყველაზე მთავარ მომენტს გეტყვით, რომ აღსარების დროსაც კი, როდესაც ადამიანით გეხარ და აღსარებას აბარებ, შეიძლება ცრემლები წამოგივიდეს. ხატის წინ შეიძლება იდგე ადამიანი და ცრემლები გდიოდეს, მაგრამ გახსოვდეს ეს, რომ შეიძლება სულაც არ არის სინანულის ცრემლი. ეს არის ცრემლი, როდესაც საკუთარ თავს დასტირი ხარ. რატო ვარ ესეთი? რატო არ მიმართლებს? ყველას უმართლებს, ყველას რაღაცა აქვს, ის აქვს, ეს აქვს, ვიღაცას ფული აქვს, ვიღაცას ეს აქვს, ვიღაცა ნახე ტაძარში არ დადის და ჯამრთელია, მე რაღაცა აი პრობლემები მაქვს სულ და ადამიანს შეიძლება აიძულოს საკუთარი გრძნობები და ემოციები, რომ გრძნობამ და ემოციამ ცრემლიც კი გადმოუშვას შენი თვალიდან, მაგრამ გახსოვდეთ, რომ ეს არის სენტიმენტები ქვია ამას, სენტიმენტალურები არიან ზოგჯერ ადამიანები და მართლმადიდებლობაში გონია და მე ვიცი ადამიანები, რომლებსაც თქვამი აქვს ჩემთვის, რომ ვაიმე რა კარგია ხოლმე მაგალითად რომელიმე საგალობელზე აიძულებს საკუთარ თავს, რომ ამ დროს მოსდის ცრემლები. ანუ იცის, რომ ამ საგალობლის დროს და დღეს ვერ ვიდექი რაღაც წირვაზე და რო შეეკითხები, რატომ ვერ ვიდექი წირვაზე და აი იმ საგალობელზე რაღაცა ცრემლი არ წამომივიდა. ანუ არ უტირი ადამიანს, ანუ გრძნობა და ემოცია არ გამოუხატია ადამიანს. მე არ მინდა იფიქროთ ის, რომ გრძნობა და ემოცია განყენებული რამ არის და ეს არ შეიძლება რო იყოს, მაგრამ როდესაც გრძნობა და ემოცია არის დამორჩილებული ადამიანის სულიერ მდგომარეობას, მაშინ ცრემლიც მოდის და ეს ცრემლი არის ზოგადად სიხარულისა და ეს ცრემლი არის ადამიანის გამწმენდი და ადამიანის მოკლედ შემცვალებელი ცხოვრება საუკუნოდ. და მესამე რაც არის, ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი სენი, რაც ალბათ დღეს გვჭირს, ეს არის მოკლედ განყენებული აზროვნება. დღეს მართლმადიდებელ ეკლესიაში აი მიზეზის გამო, რომ აი დღეს გრიგოლ პალამას ხსენება არის, რომელიც იცნობ თქვენთაგანი გრიგოლ პალამას და მის ნაშრომებს. არც კი ვიცით მისი ნაშრომები, რაოდენ სიღრმე არის ამ ნაშრომებში. გუშინ გესაუბრეთ ამაზე და არ ვიცი, მე აი გვირგვინი არის მართლმადიდებელი სარწმუნოებისა. ისეთი რამეც კი იყო, რომ ანუ პალამიზმი დაარქვეს, ისეთი დიდი იყო გრიგოლ პალამას მოკლედ, ისე იგი ჩამოყალიბებული დოქტრინალურად სულიერი ცხოვრების შესახებ სწავლება, რომ აი საოცარი იყო, რა თქვა გრიგოლ პალამამ, მცირედი რო თქვა, რომ ღმერთი თავის ენერგიებში შესამეცნებელია და ადამიანს შეუძლია ღმერთი იხილოს თავის ენერგიებში. ეს იყო დასავლური კათოლიკური სამყაროსთან ვარლამ კალაბრიელი იყო ესეთი კათოლიკე, ესე რო თქვა, მოაზროვნე და თითქოს ღვთისმეტყველი, რომელიც იძახდა ათონის მთაზე ჩავიდა, სადაც ისე იგი გრიგოლ პალამა იყო და რო დაინახა ეს ასკეტი და რო დაინახა ეს ბერები, რომლებიც ისიხასტი ბერები, ესენიო რაღაცაო თეატრალურ იმას დადგმას იმაშვებიანო, რაღაცა ფანატიზმში არიან გადავარდნილები და იმიტომ რომ როგორ შეიძლებაო ესეო, ანუ მყუდროებაში იყვნენ და განათებულები და გასხივოსნებულები იყვნენ და ეს არ დაიჯერა და ამისი განკითხვა დაიწყო და გრიგოლ პალამამ მოკლედ ახსნა მართლმადიდებლური სარწმუნოებით, რომ ღმერთი ადამიანს და თავის მით უმეტეს ადამიანს და ყველა მთელ ქმნილებას თავის ენერგიებში ურთიერთობება და ღმერთის ხილვა შესაძლებელია ენერგიებში და აი განსხვავება რა არის, ნახეთ, მართლმადიდებლურ ხატწერაში, აი თუ ნახავთ, აი ჩვენ წმინდანებს აქვს შარავანდედი, რომელზეც არის ნიმფი, სადაც ეს ღვთის ნათელი ადამიანს ეხება, ანუ ანათებს ადამიანს ეხება და გაიხსენეთ კათოლიკურ დასავლურ ხატწერაში როგორ არის, თებში არის ხოლმე, თავზე დასტრიალებს თებში, ანუ რა არ ეხება მას ღვთისმადლი. იკონოგრაფიაშიც კი ესე არის გამოხატული, რომ მართლმადიდებელ ეკლესიაში ჩვენი ხატები აღნიშნავს იმას, რომ მოწმინდანები
მოკლედ ღვთის მადლს ენერგიებით იღებდნენ, მაგრამ კათოლიკურ სამყაროში არის, რომ რაც არ გინდა გააკეთო ადამიანმა, ღმერთს ვერ შეიმეცნებდა, ღმერთი ადამიანს არ ეხება არანაირად, იმიტომ რომ ღმერთი განყენებულად არის და ჩვენ უბრალოდ დაგვიტოვა გარკვეული მცნებები, როგორც უნდა ვიცხოვროთ აქ და დანარჩენი მერე გარდაცვალების მერე გამოჩნდება. ამიტომ განყენებული აზროვნება დღეს ჩვენი სენი არის. არავინ არ ამოწმებს, აი მე თითქმის კადნიერად არ ვიტყვი ამას, მაგრამ დღეს გამრავლდა ძალიან სოციალურ ქსელებში და კარგიც არის ზოგ შემთხვევაში სასულიერო პირების მოკლედ ქადაგებები, რომელიც იდება, მაგრამ აი რომ მე თითქმის ყველას, რომელიც მოკლედ ამ ისე იგი საშუალება მეძლევა ხოლმე ყველას უსმენ, რომ იმიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ჩემი ძმების, სამღვდელო პირების, მათ შორის იერარქების ისე იგი ქადაგებებს და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი აქვს ამ ყველას. ერთობლიობა არ გააჩნია ამ ყველაფერს. აი არის ელფერი განყენებული აზროვნების, რატომ? იმიტომ რომ მაინც ამ წუთისოფლისეულ საქმეებზე არის საუბარი და როცა ამ წუთისოფლის საკითხებს ვიკვლევთ, იქ შეუძლებელია რომ განყენებულობა არ იყოს. ერთი იმისკენ არის, მეორე იმისკენ არის, მესამე მოკლედ რაღაცას, სხვა რაღაცას იძახის და ამიტომ ერთმორწმუნეობა ჩვენი ერთნაირი აზროვნება, ანუ განყენებული აზროვნება კი არა, ერთსულოვნება და ერთნაირი აზროვნება, ერთნაირი ღვთისმეტყველება ეკლესიისთვის არის დამახასიათებელი და სამღვდელო პირებმა მით უმეტეს ეს პასუხისგებლობა უნდა გავიზიაროთ, რომ ჩვენ ზუსტად სულის მაცხოვნებელ სწავლებაზე უნდა ვსაუბრობდეთ, არა პოლიტიკაზე, არა ეკონომიკაზე. ეს შეიძლება ადამიანს პირობითად დაჯდე და მაშინ განიხილო იქ, მაგრამ როდესაც ამბიონზე დგეხარ ადამიანი, როდესაც შენ გინდა რომ მართლმადიდებლობაზე ისაუბრო, მოდი თქვი რომ მე ახლა არ ვსაუბრობ სარწმუნოებაზე, მე ვსაუბრობ განყენებულად პოლიტიკაზე, მე ვსაუბრობ განყენებულად ეკონომიკაზე ან რომელიმე იდეოლოგიაზე. გასაგები იქნება ეს, რომ ადამიანს ესაუბრები არა როგორც მართლმადიდებლურ წარმოჩენაზე, მართლმადიდებლობის წარმოჩენაზე, მაგრამ რაცამს ადამიანი ვაგეს გააღებ და დაიწყებ მართლმადიდებლობაზე, როგორც ეკლესიის წევრი საუბარს, იქ ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის საჭირო, რომ ანუ პირიქით არ გამოგივიდეს, პირიქით არ გააკეთო ის, რომ პირიქით წარმოაჩინო მართლმადიდებლური მოკლედ სარწმუნოების ზედაპირულობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ისე იგი აი ეს კრიზისი არ უნდა დაგვიდგეს დღეს ჩვენ. გახსოვდეთ, რომ ეს კრიზისი არის ძალიან ახლოს არის თითქოს ეს კრიზისი, იმიტომ რომ ყველა ადამიანში სარწმუნოებრივი კრიზისი დგას. ყველა ადამიანი უკვე წლებია და ეს თავის შედეგს გამოიღებს. წლებია ადამიანები არ იღებენ ისე იგი მართლმადიდებელი ეკლესიის ამ 2000 წლოვანი გამოცდილების შემეცნების ისე იგი სურვილს არ ითავსებენ. არ უნდათ ადამიანებს გაცნობა და გარეგნული თავისი ფორმებით, გუშინაც გითხარით. შემოდის ადამიანი და პირველად თქვენ რომ მოდიხართ, წეღან გითხარით, გადაამოწმეთ თქვენი თავი, დამიჯერეთ, რომ შეაფასოთ საკუთარი მართლმადიდებლური ესეთი ცხოვრების წესი და ცოდნა, მიხვდებით, რომ პირველ მეორე კლასელისაც არ არის ჩვენი ცოდნა. მაგრამ ნახეთ, მოვდივარ და ვეზიარებით. და ზიარება კიდე რა არის, იცი? თქვენ ამბობთ, მამო, რა თმინდა მე ცოდნა კაცო. უკვე უმაღლესში გადავდივარ. ანუ დიპლომი მაქვს უკვე. ზიარება წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ანუ უმაღლესი კატეგორიის დიპლომს გაძლევენ, ანუ ყველაზე მაგაზე დიდი არ არსებობს ზემოთ არაფერი. ადამიანი მოდის და რო ეუნები, რომ იცი რა, მოდი შეიმეცნე, დაიწყე მართლმადიდებლური ეკლესიის შემდგომ, კი გასაგებია, რომ დროზე ადრე ვეზიარები. პირველ ეკლესიაში ესე არ იყო. ადამიანები ჯერ ღვთისმეტყველებაში განისწავლებოდნენ, კათაკმევლობის პერიოდს გადიოდნენ, მერე ინათლებოდნენ და მერე ეზიარებოდნენ უკვე. გასაგებია ეს არ იქნება დღეს და არა გვაქვს, მაგრამ როდესაც შენ მოგნათლეს და მონათლული ხარ, როდესაც ღმერთმა ეკლესიაში მოგიყვანა, როდესაც სამღვდელო პირი გეუნება იმას, რომ იცი რა, აუცილებელია შენ შემეცნება დაიწყო მართლმადიდებელი სარწმუნოებისა, რომ სულიერად ძლიერი იყო შინაგანად და შენ განყენებული აზროვნება არ ქონდეს, ცრუ ღვთისმსახურებაში არ ჩაიძირო ადამიანი და არ გეგონოსო თითქოს მოკლედ კეთილმსახურებაში და მართლმადიდებლობაში და მართალმსახურებაში ხარ, როცა უფალი რო არ
გამოვიდეს და არ გითხრას რომ როგორც ფარისევლებს და მწიგნობრებს უთხრა რომ მოგლედ ვაი თქვენ და იმიტომ რომ გარეგნულად გავხართ საფლავებს და შინაგანად კი ისე იგი სავსე ხართ ისე იგი მკვდრებითა და ნატაცებითო და შინაგანად ანუ ყარსო ადამიანი ესე რომ ვთქვათ პირდაპირი გაგებით რომ ვთქვათ აი ეს რომ ადამიან შენ არ შეგეხო აი ამდენი წელია ესაუბრები ადამიანს რომ განა შენ თვითონ არ გიჩნდება სურვილი იმისა რომ შეიმეცნო ეს მართლმადიდებლური სარწმუნოებრივი ცხოვრება და ამიტომ აი ნახეთ როგორ არის მოვიდა ადამიანი და როდესაც ახლა ეუნები ადამიანს იცი რა აი რო გითხრათ ვინმემ რომ შენ როდესაც არ იმეცნებ მართლმადიდებლობას ჯობს რო არ ეზიარო თქვენ ხო ნაწყენები წახვალთ აქედან დღესო ეკლესიის წევრს შენ უთხრა რომ მართლმადიდებლობაში უნდა განისწავლო სხვა შემთხვევაში შენ ზიარებაზე არ უნდა მიდიოდე იმიტომ რომ წლები გადის და შენ იგივე საკეთებ ადამიანს არ მოწონს ეს და ამიტომ ნახეთ როგორ რაღაცა არც არავინ არ ცდილობს მოვიდა შემოვიდა და რას ვაკეთებთ ახლა ყველაზე მთავარი ადამიანები შრომობენ გეთანხმებით ეს წუთისოფელი ისე არაფერს არ გვაძლევს ადამიანები შრომობენ საკუთარი თავისთვის ოჯახისთვის სხვა ადამიანებისთვის სიკეთესაც აკეთებენ მადლობა ღმერთს როდესაც რაღაცა შემოსავალი აქვს მართლმადიდებელმა ადამიანმა იცისო კეთილი საქმე სათნოებები უნდა აღასრულოს და ამაში უნდა გამოიყვანოს მართლმადიდებლობა ადამიანს უნდა რომ თქვას რომ აიცი რა მე მართლმადიდებლურად ცხოვრობ რატომ იმიტომ რომ აი მე ვშრომობ და რომ ვშრომობ მე ამ შრომის იქით მე შემიძლია კეთილი საქმე გავაკეთო და დამიჯერეთ ეს ასე არ არის ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ყველამ ერთიანად და კარგად აი ახლა ბოლო ნაწილებს გეტყვით და ამითი დავასრულებ მართლმადიდებლობა მართლმადიდებელი რო გახდე ადამიანი მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებას ანუ წმინდა წერილს მის განმარტებას და მამათა გამოცდილებას უნდა ეცნობოდე და გეტყვით ერთ რამეს რომ ჯერ კიდე ესეც არ არის მართლმადიდებლობა ეს არის საშუალება რისი ნახეთ საშუალება იმისა რომ მართლმადიდებელი გავხდე და მართლმადიდებლობა არის სამი საფეხური პირველი უნდა განვიწმინდო რო განვიწმინდო მე არ მშველის არაფერი თუ კი მე ქრისტესთან არ მივედი ახლო ქრისტესთან რომ მივიდი ახლო აუცილებლად წმინდა წერილს მის განმარტებას და მამათა გამოცდილებას უნდა ვკითხულობდე როგორ განვიწმინდო პირველი საფეხური ადამიანისა არის განწმენდის საფეხური მეორე საფეხური უკვე არის განათლების საფეხური რა არის განათლების საფეხური განათლება ეს არის როდესაც ადამიანმა განწმენდილი გულიდან გაიტანა თავისი სიმყრალე გაიტანა თავისი ვნებები და ცოდვები და აი გამომდინარე აქედან რომ ანუ ისე იგი აბლაბუდები რო არის დიდი ხნის მიტოვებულ სახში და ისე იგი ისი არის დარაბები დახურული და ისი არის მინები დაჭუჭყიანებული და დიასახლისი რო შევა აი ამ აბლაბუდებს რო ჩამოწმენს მერე რო ნელ-ნელა დაიწყებს მის გაწმენდას დარაბებს რო გამოუაღებს და გაწმენდას დაიწყებს და სინათლე რო შემოანათებს უკვე ადამიანში ეს არის მეორე ნაწილი მაგრამ თუ კი შენ ამ განწმენდის პერიოდში არ ცდილობ რომ განიწმინდო მაშინ განათლებულობა არ შემოდის ადამიანში და აღარ არის ლაპარაკი რაზე იცით მესამე საფეხურია რომელშიც იყვნენ ჩვენი დიდი წმინდანები ხო ეს არის უკვე განღმრთობისა არა და ჩვენ ყველანი ამისთვის ვართ მოწოდებულები პირველი კლასი განწმენდა მეორე კლასი განათლება და მესამე კლასი არის განღმრთობა და თუ კი ეს სამი არის საოცარი რამ არის და თუ შენ გინდა რომ მართლმადიდებლობის სიღრმე იგრძნო და დაინახო მაშინ განღმრთობა უნდა ანუ ღმერთის მყოფობა საკუთარ გულში უნდა იგრძნო როდესაც ღმერთი ნახეთ როგორ არის მე თავიდან დავიწყე კითხვა სახარების კითხვა ცნებების შემეცნება დავიწყე მოკლედ ადამიანმა მართლმადიდებელ სარწმუნოებაში არსებული ლიტერატურით საკუთარი თავის განწმენდა განიწმინდა საკუთარი გული განიწმინდა განთავისუფლდა და შემოვიდა ღვთისნათელი განათლდა ადამიანი განათლდა და შემდეგ ამ განათლების მერე შემოვიდა უკვე ღმერთი უკვე ადამიანი ღმერთს გრძნობს ადამიანი უკვე განღრთობის მდგომარეობაში ანუ ღმერთის შენ გულში მყოფობას გრძნობს და აი ნახეთ როგორ არის აქ თითქოს დუმდება ყველაფერი აქ უკვე აი აღარაფერი არ გახსოვს
თუნდაც ის აზრები და ფიქრები, რომელმაც შენ განწმენდის მდგომარეობა გადაგალახინა, ესენიც კი აღარ გახსოვს. ღმერთი რეალურად მოვიდა შენთან. აი დღეს ჩვენ რას ვერ ხვდებით ერთ რამეს იცით? აი მე რომ მორწმუნე თქვათ, ვიძახი რომ რწმენა მაქვს. სარწმუნოება რაში გვჭირდება იცით? ძლიერი სარწმუნოება ვის სჭირდება, აბა? იმას სჭირდება ძლიერი სარწმუნოება, ვისაც ჯერ კიდე არ ჯერა რომ ღმერთი არის. იმას, ვისაც სულის უკვდავების არ ჯერა, მას სჭირდება სასწაულები. და იმიტომ რომ მას სარწმუნოება სჭირდება ჯერ ძლიერი, მაგრამ ნახეთ რა არის როგორი რაღაცა. როდესაც შენ უკვე ირწმუნე, ღმერთი შემოვიდა და განათლდა შენი გული, ანუ განწმენდის პერიოდში ადამიანს სჭირდება ძალიან დიდი სარწმუნოება, იმიტომ რომ უნდა შეიცვალოს და რო შევიცვალო მე, ძალიან ძლიერი მჭირდება რაღაცა საშუალება, რისთვისაც მე უნდა ჩემგან განვაგდო ჩემი ვნებები, ჩემი ცოდვები. მაგალითად ადამიანს უყვარს ფული, ადამიანს უყვარს სიამოვნების მინიჭება საკუთარ თავზე. ადამიანს უყვარს გარკვეული ვნება, რომელიც ეს ვნება მე რომ დავტოვო, რის გამო დავტოვო? უნდა დავტოვო ძლიერი სარწმუნოების გამო, მაგრამ ნახეთ მართლმადიდებლობა რა არის. როდესაც ადამიანმა ძლიერი სარწმუნოების საშუალებით შენ უკვე განწმენდელობის პერიოდი გაიარე თითქმის და საკუთარი გული გაინთავისუფლე ცოდვებისაგან და ღვთის სინათლე არო განათლება შემოვიდა შენს გულში, მაშინ უკვე ნახე სარწმუნოება შენი იკლებს ნელ-ნელა. იკლებს რატომ იცით? შენთვის ღმერთი რეალობა ხდება. ნახეთ როგორ არის ჩვენ რომ გადავინაცვლებთ მარადიულ სიცოცხლეში, განაღმერთს პირისპირ არ ვნახავთ და იქ სარწმუნოება აღარ დაგჭირდება. მარადიულობაში ადამიანს სარწმუნოება არ ჭირდება. იმიტომ რომ რამ უგდაგწამდეს, ვისაც უკვე პირისპირ უყურებ, ქრისტეს პირისპირ უყურებ და ნახეთ თუ კი ჩემში ღვთის სინათლე შემოვიდა, თუ კი ჩემში არამხოლოდ ღვთის სინათლე შემოვიდა, არამედ უკვე განღმრთობის მდგომარეობაში მიდის ადამიანი, ღმერთს იმდენად ახლო გრძნობს, რომ მისი სარწმუნოება უკვე, ესე რომ ვთქვათ, სარწმუნოება უკვე დაბლდება. რატომ? იმიტომ რომ იმას უკვე აღარ ჭირდება დარწმუნება იმაში, რომ ღმერთი არის, რომ სული უკვდავია, რომ მარადიული სიცოცხლე არსებობს, რომ ჯოჯოხეთი არსებობს, რომ სასუფეველი არსებობს, რომ განკითხვა იქნება, რომ მეორედ მოსვლა იქნება, ამისი სარწმუნოება აღარ ჭირდება ადამიანს. რეალურად გძნობს უკვე ის ამას. და აი ჩვენ კიდე ნახეთ ჩვენი მდგომარეობა, აბა გადახედეთ რა მდგომარეობაში ვართ. ჩვენ ვართ აი ამ განწმენდის მდგომარეობაში მუდმივად, მაგრამ საქმეც ისაა, რომ ამ განწმენდის საქმესაც არ აღვასრულებთ სწორად. და აი ამ განწმენდის მდგომარეობაში მე, თქვენ, სამღვდელოება, ყველანი ვართ იშვიათი გამონაკლისი, ალბათ იქნებიან განათლებული, ღვთის მადლით განათლებული სამღვდელო პირების და სამონაზნო წესით. და მათ შორის ჩვენი მრევლის ადამიანებიც, რომლებიც ჩუმად უჩუმრად განიწმინდებიან საკუთარ მდგომარეობაში და ღვთის სინათლე შემოანათებს მათ გულში, იქნებიან ესეთი ადამიანები, მაგრამ იმდენად ცოტა რომ არ გვეტყობა ეს ყველაფერი ჩვენ და აი ეს ჩვენ სამღვდელოებას და მრევლიც აი ამ განწმენდით მდგომარეობაში ვართ, ერთ ადგილას მოკლედ ვტკეპნით რაღაცა ცოდვას თითქოს მოვერევით, მე ისევ ჩავარდებით ამ ცოდვაში, ვერ ვიგებთ როგორ დავძლიოთ ეს ცოდვა, ენას ვერ ვაჩერებთ, ყურს მოკლედ ესე იგი რაც მოსასმენი არ არის, ყველაფერი, ანუ ამ წუთის სოფელში ათქვეფილები ვართ და აი ამ განწმენდით მდგომარეობაში ვდგევართ და აი როგორ გითხათ, იცით, აი დაღლილები უკვე დაღლილები როგორ იცით, აი პატრიარქმა რო დაწერა, ხო, დავიღალე, მოდი ჩემთან უფალო, აი ეს მდგომარეობა ყველა ჩვენთაგანის მოკლედ აი ამ შინაგანში, რომ ვტკეპნით ერთ ადგილს და ვტკეპნით. და ამიტომ ნახეთ, აი ამ განწმენდით მდგომარეობაში ვჭამთ მერე ერთმანეთს. ეს ცოდვა, ეს არ არის ცოდვა, ესე რატო იქცევი, ისე რატო იქცევი, ეს სწორი არ არის, ის სწორი არ არის, იმან ესე თქვა, ამან ესე თქვა და იმის მაგივრად, რომ ქრისტიანები, მართლმადიდებლები ერთობით ვიყვეთ, როგორც მე დავიწყე თავიდან საუბარი, პირიქით აზრთა სხვადასხვაობა გვაქვს, ყველა მცირე ნაწილზეც კი. რატომ გვაქვს ეს? აბა დაუკვირდით, რატომ არის ეს ცვალები? ისე იგი აზრთა სხვადასხვაობა, იმიტომ რომ ვტკეპნით ამ განწმენდის ადგილს და ერთმანეთს ვეჩხუბებით, რომ მე უფრო განწმენდილი ვარ,
ვიდრე შენ უფრო განწმენდილი ხარ. მე უფრო მაგარი მორწმუნე ვარ, ვიდრე შენ ხარ მაგარი მორწმუნე. შენ გაჩუმდი, მე უნდა ვილაპარაკო. და არა ადამიანი, ნახე, არ გარი ადამიანი, ან ადამიანთა უმრავლესობა, რომელიც მართლმადიდებლობაში განათლებულები მაინც იქნებიან. სინათლე, ღვთის სინათლის მატარებლები მაინც იქნებიან. გულში როგორც გრიგოლ პალამა გვასწავლის ამას, რომ მათი სინათლე, რომელსაც ისინი გულით ატარებენ, ჩვენს გადმოგვედოს ყველას. ჩვენც ვთქვათ, ვაიმე, აი ეგეთი მინდა რომ ვიყო. აი ეგეთი მინდა ვიყო, რომ ზუსტად რომ აი მასეთი სასულიერო პირი მინდა ვიყო. მასეთი მონაზონი მინდა ვიყო. აი ეს არის მართლმადიდებელი სარწმუნოების საოცარი სიღრმე. და ჩვენ წლების განმავლობაში ერთხელ ერთმა სასულიერო პირმა ხუმრობით მითხრა ასეთი რაღაცა, რომ რამდენი ხანიაო რაც მღვდელი ხარო და მე უთხარი სასულიერო პირი არის უკვე დიდი ხანი, 18 წელია თითქმის თქო რომ სასულიერო პირი ვარ და 8 წელი, მე 9 წელია მეთქი მღვდელი ვარ. რა საბუბო კაცო, 9 წელიაო თუ თან მით უმეტეს დიაკვნობაში, მაგრამ მღვდლობაში მითხრა ამდენი წელია თუ ტრაპეზის წინად ხუმრობით მითხრა თითქოს, მაგრამ მე მივხვდი რატოც მითხრა. აწიო ახლა უკვე შენო იმებს რა ქვია სასწაულებს უნდა ახდენდეო, ისე იგი, ანუ რა მითხრა იცი რისკინ მომიწოდა, იცი რომ ნუ დაკმაყოფილდები იმით რომ რაც გააქვს. ეხლა უკვე შენ ანუ 9 წელია წარმოიდგინე ტრაპეზის წინ დგეხარ. ჩვენ 20 წელია მრევლი ვართ, ზოგი 30 წელია ტრაპეზის წინ დგევართ. მე კი არ გულისხმობ იმას, რომ სასწაულები უნდა ჩაიდინო, იმას არ გულისხმობ, რომ ვიღაცების კურნება და რაც პირველს ამას არ გულისხმობ, მაგრამ შენში ეს სინათლე უნდა გამოსჭიოდეს. ანუ უნდა შეგატყონ ადამიანებმა, რომ ის განწმენდელობისა და იმის დგომა, ანუ უკვე გარკვეული სინათლე უნდა შემოდიოდეს ადამიანებში და ჩვენც ესე არის, არა მხოლოდ პირადად ჩემს პასუხისგებლობას ვიძახი და მე ყველა თქვენთაგანის პასუხისგებლობას. აი ეს არის მართლმადიდებლობის სიღრმე. ხა ისმის კითხვა, ან ხარ განწმენდილი, ან არა. მართლმადიდებელი ვინ არის? ან ხარ განწმენდილი, ან არა. ან ხარ განათლებული, ან არა. ან ხარ განხრთობილი, ან არა. სხვა შეფასება არ არსებობს. აი ეს სამი რო ერთად შევკრათ, უნდა დავსვათ ბოლო დასკვნა. ან ხარ მართლმადიდებელი, ან არა. ან განწმენდილი, ან არა. ან განათლებული, ან არა. ანუ რაღაცას ადამიანი ყოველთვის მოკლედ უნდა წინ მიდიოდე და ასრულებდე აუცილებლად. ღმერთმა წმინდა გრიგოლ პალამას ლოცვით და მეუხებით მოგვანიჭოს აი ეს მართლმადიდებელი სარწმუნოების სიღრმე, დადუმება მაინც ვისწავლოთ, აი გაჩუმება მაინც ვისწავლოთ, უბრალოდ აი არ ვიცი, აი ხშირად არის ხოლმე ჩვენ საუბარი გვაქვს ხოლმე ახალგაზრდებთანაც, უფროსებთანაც და თვითონ მართლმადიდებელ სარწმუნოებაზე და აი არ ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ თითქმის არაფერი არ გაგვიგება მართლმადიდებელ სარწმუნოებაში, ოდიში ჩემი თამადობით, ისე იგი გძელიენები გვაქვს ყველას. ისე იგი ლაპარაკობთ ისეთ რაღაცებზე, რაც საერთოდ არ გაგვიგება. აი, არც კი ჩამიხედია რა. არც კი ვაპირებ ზოგადად ჩავიხედო კიდეც. აი, ქრისტიანობის და მართლმადიდებლობის სიღრმეებში არც კი მინდა რა. ჩავიხედო, მაგრამ ყველას მოკლედ გარკვეულწილად გძელიენები გვაქვს და მე ვიძახი დღეს არის პასუხისგებლობის დღე. გრიგოლ პალამა იყო უდიდესი მაგალითი ამ პასუხისგებლობისა, რომლის სიტყვას და რომლის საქმეც ერთმანეთს გავდა და ღმერთმა უმრავლოს ჩვენს ზოგადად სოფლიო ეკლესიას და ჩვენ ეკლესიას გრიგოლ პალამას მეუხებით, გრიგოლ პალამას მსგავსი სამდემთავრო, სამოდელო, სამონაზვნო წესი და დასი და მათი კიდე ლოცვით ღმერთმა ჩვენი ერი, მორწმუნე ერი გააძლიეროს მართლმადიდებელ სარწმუნოებაში. ამინ. ღმერთმა დალოცვილი, დღეგრძელი და გახარებული გამყოფოთ ყველა.